Politicuri braldebebi omis de atrebi tarihze, da totmeti celi augustos omidan, da carguli azemeti sopeli, izulabit gada adgileguli asot statia tasiadamiani, ot hazemeti darubuli, sakartolos teritoria biruset dremde ocupirebuli aus. Eurocomisis recomandatia sa arciona codexi 6-7 bebze, mușoba parlamentului momoval cu irașida itreba, opoziția canum de globis revizii cupis șehodrasat emignebam. Raton ver mohta Cescos mokmedi tamjdomarets Ardgenil kandidatebs shoris. Sakartvelos prezidentma dges gadatsqotileba ganmarta. Misi argumentebi martveli gundistvis arasakmarisia. Kritika prezidentba opozitsiis mkhridanats daimsakhura. Chven gvaxsovs rogor daiqo qvelaperi ar daviviqebt mskhverobs am sitqobit gaixsenes dges augustos omi da rusets kidav ertkhal chveni territoriebis deokupatsiisken sakartvelos partnyoreba mouzodes khardamjeri ganxadebebi rusetam omshi mqopma ukrainamas gaavrtsela imas rom dges rusuli agresia ukrainashi gzeldeba soret 2008 tsals dasavletis arasatanado reagirebas ukavshireben augustos omidan 14 tseli gavida politikuri braldebebis gareshe arts dghevandel dges chaulia განხილვის თემა წელსაც აგვისტოს ომის დაწყების თარიღია. Ლევან ფოჩხუა ისაუბრებს პოლიტიკურ განცხადებებზე და გაგვაცნობს საერთაშორისო გამოხმაურებას აგვისტოს ომის მე-14 წელიწადზე. Განცხადებები გააგრძელეს როგორც საგარეო საქმეთა სამინისტრომ, ისე სახელმწიფო მინისტრის საპარატმა შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში. Განცხადებებში დაგმობილია რუსეთის ქმედებები, როცა საერთაშორისო სამართლის უხეში დარღვევით თავს დაესხა სუვერენულ სახელმწიფოს და მოახდინა ქვეყნის ტერიტორიების ოკუპაცია. Ამის გაგრძელება კი როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაში ვკითხულობთ იყო საქართველოს ტერიტორიების აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონების ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარება. Სახელმწიფო უწყებების განცხადებებში აღნიშნულია, რომ მიუხედავად იმისა, რომ აგვისტოს ომიდან 14 წელი გავიდა, რუსეთი ისევ არასრულებს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ნაკის ვალდებულებებს, თარიღს გამოეხმაურა საქართველოს პრეზიდენტი ტვიტერის საკუთარ გვერდზე. Ocupacis მე-14 წლის თავზე რუსეთი არასრულებს ევროკავშირის შუამავლობით დადებულ 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას და აფართოებს საკუთარ უკანონო კონტროლს ოკუპირებულ რეგიონებში. Საქართველოს აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონებში ადამიანის ფუნდამენტური უფლებების უხეში შელახვა, ეთნიკური დისკრიმინაცია და ასობით ათასი იძულებით გადაადგილებული პირისა და ლტოლვილის საკუთარ სახლში დაბრუნების უფლების დარღვევა კვლავაც რჩება რუსეთის უკანონო ოკუპაციის მძიმე ჰუმანიტარულ ტვირთად. დავით ბაშარულის გიგა 42-ას არჩილ ტატუნაშვილის სიცოცხლის ხელყოფის საქმეებზე და უსჯელობის წახალისება კი ზრდის ეთნიკურ ნიადაგზე ძალადობის საფრთხეს. საქართველო განუხრელად განაგრძობს რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების პოლიტიკის განხორციელებას და მოწადინებულია, რომ დიპლომატიური და სამართლებრივი ინსტრუმენტების გამოყენებით საერთაშორისო პარტნიორებთან მჭიდრო თანამშრომლობის შესაძლებელი გახადოს ქვეყნის გამთლიანება და მშვიდობიანი განვითარება, საოკუპაციო ხაზით გაყოფილ საზოგადოებებს შორის ნდობის აღდგენა და საერთო ევროპული მომავლის მშენებლობა. 14 წელი შესრულდა მას შემდეგ, რაც რუსეთის ფედერაციამ საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური პრინციპების უხეში დარღვევით ფართომასშტაბიანი სამხედრო აგრესია განახორციელა საქართველოს წინააღმდეგ და სუვერენული დამოუკიდებელი სახელმწიფოს განუყოფელი ტერიტორიების აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონების ოკუპაცია მოახდინა. საერთაშორისო სამართლის ძირითადი პრინციპების უხეში დარღვევით რუსეთი კვლავ განაგრძობს საქართველოს რეგიონების ოკუპაციას, ანექსისკენ მიმართულ ინტენსიურ ნაბიჯებს, მილიტარიზაციას. Ამასთან გრძელდება ადგილზე მცხოვრები მოსახლეობის ფუნდამენტური უფლებების უხეში და სისტემატური დარღვევა, რაც გამოიხატება ეთნიკური დისკრიმინაციის ფაქტებით. Გამყოფი ხაზების გასწვრივ, მავთულხლართებისა და სხვა ხელოვნური ბარიერების აღმართვის პროცესით. 1801, 1921, 1992, 2008, ეს თარიღები თითოეულ ქართულ სამუდამოდ მახსოვრება. Ისინი რუსეთის შეიარაღებული აგრესიისა და ოკუპაციის დაუნდობელ პოლიტიკას ასახავენ. საქართველოს გამძლეობა უფრო მტკიცე აღმოჩნდა. ჩემი ფიქრები აფხაზეთისა და ცხინვალის ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ ჩვენს მოქალაქეებთანა. Რაც შეეხება საერთაშორისო გამოხმაურებებს, ევროკავშირი გმობს რუსეთის უწყვეტ უკანონო სამხედრო ყოფნას საქართველოს ტერიტორიებზე, აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში. ამის შესახებ საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჟოზეფ ბორელი სოციალურ ქსელში წერს. აგვისტოს ომზე განცხადება საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებელმაც გაავრცელა. საქართველოს მიმართ მხარდაჭერას ადასტურებს ამერიკის შეერთებული შტატები. რუსეთ-საქართველოს ომის მე-14 წლისთავთან დაკავშირებით განცხადება სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტმა
magaurcela. Aguisa soms rusetan omșim popi cuernis, ucraini, sagariu, sakmita sami, strocef, maureba, ucrevis, ganska de bașic, holotrom, orieta, srvacel, sakartolos, inaude, ganhorce, rebul agresia, da sa vleti sa arasa, tanador, reagirebis gamu, rusetma, orieta, stotmetels, agresia, ucrainis, inaude, gagrzela, rasat, irimis, donetski, sada, luganski, solkebis, nacilis, ocupația, moha, celski, solmaștabiani, saumari, mokmede, bebidaitzo. 2008 წლის რუსეთს საქართველოს აგვისტოს ომიდან 14 წლის შემდეგ ევროკავშირი გმობს რუსეთის უცხოდ უკანონო სამხედრო ყოფნას საქართველოს ტერიტორიებზე, აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში. ევროკავშირი დგას საქართველოს მისი დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის გვერდით და მხარს უჭერს კონფლიქტის მოგვარებას. Conflictul de zarele bolii moșchilor obișnuite nu este plăbă bine virgulă, maturi se grețează de bolii borderizării. Categoriile puncte bine dăcuruise de ucanonul de cauve bine sășuale bine. Matica de adgile bine tăuvi suple bine șes gudua unde șes cădes. Ulau mă uită de pângarish valde bolii bine scan maturi se arsulși cădeni la adamii nu suple bine scuola dar gobi sandoga modzie bine gizitrata. Tam nașave bine pasuchi agon. Suple bine tui samartile no băgat gaz de uzunul copilicos. Rusetis pederatis mire adamii nu suple bine europoli sa samartlos. Orieta sotzert. Cicilis 21 ianuarie istoriului mnișnulobis mkone gadaçqvetilebis satanado shesruleba. Ეს არ არის სრული ჩამონათვალი იმ ქვეყნების და საერთაშორისო მისიების, რომლებმაც ომის თარიღთან დაკავშირებით განცხადებები გააცხადეს, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში აქტიური საბრძოლო მოქმედებები შეწყვეტილია, რუსეთი რჩება აგრესორ ქვეყნად, რომელიც არაფრად აგდებს საერთაშორისო სამართალს და ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმებას მაინც არასრულებს. 2008 წელს რუსულმა ავიაციამ დაბომბა გორი, ფოთის პორტი, სენაკისა და მარნეულის სამხედრო ბაზები, ვაზიანის ბაზა, საავიაციო ქარხანა და ქვიშიანის მთაზე მდებარე რადარი. Ამ დრომდე რუსი სამხედროები აკონტროლებენ 100-ზე მეტ ქართულ სოფელს და საქართველოს მოქალაქეებს დღემდე უწევთ ცხოვრება მართულ ხლართებს მიღმა. ქვეყნის ტერიტორიის 20% სწორედ რუსეთის მიერ არის ოკუპირებული. Რუსული აგრესიის კვალი საქართველოს ნაომარ ტერიტორიებს ისევ აჩნია, ისევე როგორც ადამიანთა ცნობიერებას. Ეს მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოა, ადგილი სადაც ყოველწლიურად პატივს იმ ადამიანებს მიაგებენ, რომლებიც რუსულ აგრესიას წინაღუდგნენ და თავის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტისთვის გაწირეს. მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლები დილიდან გამოჩნდნენ. დღევანდელი დღე კიდევ ერთი საბაბია მათთვის, რომ მართველი გუნდი კრემლის პოლიტიკის გატარებაში დაადანაშაულონ. მავნებლური ნაბიჯი ამ პოლიტიკურ რეჟიმს წლები უკვე გადადგმული აქვს, რომ რუსში აღნიშნავს, რომელიც ერთი დამთხოვაში რუსულ პროპაგანდასთან და პრინციპული საკითხი არ იყო. მაგრამ მოხსნა ყველანაირი ცერემონიალური ასპექტის შვიჩიც კიდე დამატებითი ნაბიჯი ამ მიმართულებით სამცხოვრად ჩვენ ეს არ უნდა გვიკვირდეს. Მე არ მიკვირს, რომ დღეს აქ არ არიან. Მე არ მიკვირს, რომ ეს ადამიანები გამოირჩევიან ანტიეროვნული და ანტისახელმწიფოებრივი ქმედებებით და არა უკვე გზავნილებით. Mati gegmit, da mati mokavshireebis gegmit, tslebis shemdeg, arts 7 augustos da arts 8 augustos da arts et dges, ak ase arawin ar unda movides kedis mosakhrelat chveni gmiri bichebis tsinashe. Martveli gundis tsarmomadgenebi miichneveden, rom opozitsias tarikhebit spekulireba, sakutari antisakhmtsipoebrevi kmedebebis gada saparat shirdeba. Aktsents evropis sabjos im rezolutsiaze aketeben, romelits 2008 qlis agvistos obidan ortveshi miiges da romelsats natsionaluri mozdraoba khels atsers. Amonaridi rezolutsiis mekhute punktidan. Ქართველი სამხედროების მიერ ცხინვალის გაუფრთხილებლად დაბომბვის დაწყებამ 2008 წლის 7 აგვისტოს გამოიწვია ესკალაციის ახალი დონე. Კერძოდ კი ღია და სრულმასშტაბიანი ომი. Ძიმე შეიარაღებისა და კასეტური საბრძოლო მასალების გამოყენებამ სერიოზული საფრთხე შეუქმნა მშვიდობიან მოქალაქეებს, რაც საქართველოს მხრიდან სამხედრო ძალის არაპროპორციული გამოყენება იყო, თუმცა საკუთარ ტერიტორიაზე. ესე წინააღმდეგებოდა საერთაშორისო ჰუმანიტარულ ნორმებს და ქართული მხარის გაცხადებულ პოზიციას კონფლიქტის მშვიდობიან და რეგულირების შესახებ. 2008 წელს რვაკაციანი საპარლამენტო ასამბლეიდან ამ რეზოლუციის მხარდაჭერა ხუთმა ტაბლოზე ოფიციალურადაც დააფიქსირა. Ეს არის თემა, რომელიც წლიდან წლამდე აქტუალობას არ გარგავს და რომელიც ნაციონალურ მოძრაობაში გაღიზიანებას იწვევს. Მართლაც ისტორიის გადაწერას ცდილობენ და ყოველთვის ეძებენ დამნაშავეებს იმ ტრაგედიაში, რაც მოხდა. ხა ამ ყველაფერზე ხა პასუხისგაცემა საერთოდ არც მინდა, ჩვენ ერთი რამე უნდა გვაერთიანებდეს რა. Ეს არის მტერთან ბრძოლა, იმ მტერთან, რომელიც ძალიან ბევრი საუკუნის განმავლობაში არ გვაძლევს შესაძლებლობას წინ წავიდეთ და განვითარდეთ. საკითხის ირგვლივ ზოგადი კომენტარები ნაციონალური მოძრაობის პასუხია. მართული გუნდის წევრები მიიჩნევენ, რომ წარსულში ჩადენილმა ქმედებამ ყოფილი სახელისუფლებო ძალა თავის მართლების რეჟიმში
ჩემში ჩააგდო. Tumca cartul ăsta ne bășim iar cine a trimis răzmat cei din es, upați e belidă să chemți bogalați stolpasia. Arapris ide bit, ide vertcolul meu parșe idleba. Dabraldes cartul samhedroibs, cartul mogațeibs samșen coașii. Omis tăt că bis camum cartuli acte bis cădena concretul tarifci de concretul itare băș. Stilul ben samțu carutrom. Ai es matit aromate bluba tu maune bluric mede barumelit nu realura tam rezoluție și arisa sahuli. Tu gada i paros discuții, ca zuga doi bași, am discuții și am otanit, șvidric și unda, uhte, sagniș, notare, gestur, roaric și aravitari, compromisia care se idle barse obdisnom, ruseti aris, agresori mhare, romel mați daitho, omis acartoloș, romel spasuhism gebelia, nacioris, im dana și aule dispus, ca zdrem de grizel de ba, ocupirebu teritoriul ebzet. Orieta s-a luat lișem de gnoole boli, kanahmat, prezident Saakashvili, spățane bula bisa. Rvagvișto i tulepota im tarigat rodesat Rusetis Federaciis samhedro nacilebi shemoiçra sakartveloshi. Chven zalian didi zalisqneba dakvirda saertashoriso sasamartloebshi, ratha es brzanebuleba da aseve is mogalateobrivi rezolutsia, romelsats kheli moatsea chvenma delegațiam, sakartvelos imperiodis delegațiam, rasakmirovelia gadagvepara im samartlebrivi argumentebit da realuri faktebit, romelis arsebobda. Da movigit es sasamartlo. 14 წელი აგვისტოს ომიდან 400-ზე მეტი დაღუპული, 2000-მდე დაჭრილი, განადგურებული 50-ზე მეტი სოფელი და საკუთარ ქვეყანაში იძულებით გადაადგილებული 130.000 ადამიანი. ეს ის კვალია, რომელიც რუსეთმა საქართველოს 2008 წლის ხუთდღიანი ინტენსიური საბრძოლო მოქმედებების შედეგად დაუდოვა. აქტიური საბრძოლო მოქმედებების შეწყვეტა კი მხოლოდ საერთაშორისო ძალისხმევით გახდა შესაძლებელი. Საქართველოს პრეზიდენტი 2008 წლის აგვისტოს ომის მე-14 წლისთავთან დაკავშირებით დღეს შიდა ქართლში იმყოფებოდა, სადაც სოფელ შინდისში აგვისტოს ომში დაღუპული შინდისის გმირების მემორიალი გვირგვინით შეამკოდა. მათ ხსოვნას პატივი მიაგო. ამის შემდეგ საქართველოს პრეზიდენტი ნიქოსში მაცხოვრის სამაღლების სახელობის ტაძარში დაღუპულთა სულის მოსახსენიებელ პანაშვიდს დაესწრო. პრეზიდენტთან ერთად იმყოფებოდნენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. ვიდეო მასალა ცოტახნის წინ პრეზიდენტის ადმინისტრაციამ გაავრცელა. Madluba, Levan Pochua saubrobda pirdapir etershi. Gamogzobt gamoshobas sva temit. Eurokavshiris kandidati statusis misaghebat Eurokomisiis rekomendatsiebis ert-erti mtavari sakitqi saarchevno kodekshi shesatani tsvilebebia. Parlamentshi samushao jgupi momoval kvirashi sheikrebeba. Deputatebi Euto Odiris rekomendatsiebs ganikhilaven, romotsats kanumdeblobashi asakhaven. Samushao shekhvadrebshi ar chaertveba opozitsiis natsili. Isini arasamtavrobo organizatsiebtan ertat alternativul variantze imushaveben, rasats martvel gunchi ofitsialuri formati discreditația etapa 7. Anuki Chikwadzis reportajul temis detalebit. Opoziției ნაწილი თავის ნარატივს არც ამჯერად ღალატობს და საარჩევნო კანონმდებლობის რევიზიის ჯგუფის შეხვედრასაც ემიჯნება. Ამბობენ რომ ხელისუფლების მიერ შეთავაზებული შეხვედრები ფორმალური, არაც ბრიუსელის რეკომენდაციების შესრულებას ვერ უზრუნველყოფს. Ევროპული დავალების შესრულების ოფიციალურ პროცესს გამიჯნულები პარალელურ სამუშაო შეხვედრებს სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებთან აგრძელებენ. Ამბობენ რომ სექტემბერში პარლამენტ საკუთარ საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტს შეთავაზებენ. Am სამუშაო ჯგუფებს უბრალოდ აზრი არ აქვს. Მათი ფუნქციონირება არის მხოლოდ იმისთვის, რომ იმიტაცია შეიქმნა სამუშაო გარემოში და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ამ იმიტაციის შექმნაში ჩვენ მონაწილეობას არ მივიღებთ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ცვლილებები, ამ ცვლილებებზე ჩვენ მუშაობთ არასამთავრობოებთან ერთად, რომელსაც დავდებთ მაგიდაზე. Იმის ნაცვლად, რომ იყოს დახარჯული დრო კინკლავობაზე, დაპირისპირებაზე და კონფრონტაციაზე, შექმნილი იქნა სამუშაო პროცესი, სამუშაო ფორმატი, რომლის ამოცანაა სწორედ 12-ვე პუნქტთან დაკავშირებით შემუშავებული იქნას ევროპული სტანდარტით კანონპროექტები. ასე ჯგუფების არსებობას არანაირი აზრი არ აქვს. ჩვენ გვექნება ჩვენი მიმართულებით დადებული საკანონმდებლო ინიციატივები, პაკეტები, რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში შევა კომიტეტებზე, ნებისმიერ შემთხვევაში დაინიცირდება. Martul partiei ამბობენ რომ ოპოზიციის მსგავსი დამოკიდებულება არასერიოზულია, მაშინ როცა ევროკომისიის ერთ-ერთ მთავარ მოთხოვნას სწორედ დეპოლარიზაცია წარმოადგენს. Ქართულ ოცნებაში დარწმუნებულები არიან, რომ ოპოზიციის ნაწილის ალტერნატიული პროცესი კონტრპროდუქტიული, მიზანი კი ოფიციალური ფორმატის დისკრედიტაცია. ფაქტია, რომ ჩვენი ევროპელი პარტნიორები ხედავენ ჩვენი ქვეყნის შემდგომ განვითარებას
prioritetulat am sakitkhebtan dakavshirebit da moelian ratkma unda konkretul progres. Am mimartulebit ratkma unda khelisuflebisgan gaketebuli shetavazeba iqo absoluturat konstruktsiuli. Salke mushaobas rom aravitari rezultati ar sheidzleva mokves da amas azri ara aqs, mengoni amas qvela kargat vdeba. Akhla sul bolos daiqes amis axsnaro chveno mushaobshaot kanon proyektebso tsarudgenda tu titonats moamzadebit kho kai tu ara da chveni gamoadgebat. Esaubron amis taobaze evropelebs da kitkhon ubralot es ramdenat tavsebadia demokratiuli martvelobis principebtan. Ერთი მთავარი თემა არის მნიშვნელოვანი, რომელიც ამას ყველაფერს უნდა ფარავდეს და გაზდევდეს ესე წითელ ხაზად. ეს არის დეპოლარიზაცია, დესტაბილიზაციის რეჟიმის შენარჩუნება, საბოტაჟის რეჟიმის შენარჩუნება, ეს არის ის, რაც ახასიათებს ჩვენს რადიკალურ ოპოზიციას. Oficialul formatului martvelii partiis monatzileobit uke 20 meti shekhvedra shedga. Rogorc Givi Mikhanadzem da anonsa, momavali kuiris bolos saarchevno kanomdeblobis revizis jgupis shekhvedra gaimarteba. Shekhvedraze EUTO Odirisa da Venetsiis komisiis rekomendatsiebi ganikhileba. Ეს ჯგუფი დაახლოებით 15-16 კაცის შემადგენლობით მომავალი კვირის პარასკევს გამართავს პირველ სამუშაო შეხვედრას. მთავარი ამომავალი პრინციპი არის ის, რომ ჩვენ აუცილებლად დეტალურად მივყვეთ იმ ჩანაწერს, რაც ევროკომისიამ კონკრეტულ პუნქტში ასახა. ეს საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებული მოქმედი კანონმდებლობის რევიზია უნდა განხორციელდეს ეუთო ოდირისა და ვენეციის კომისიის რეკომენდაციების მიხედვით. Eurocomisiei 12 recomandații შესასრულებლად parlamentului შექმნილი სამუშაო ჯგუფები თვეზე მეტია შეხვედრებს მართავენ. Ქართულ მხარეს წლის ბოლომდე აქვს ვადა იმისთვის, რომ საკანონმდებლო ინიციატივები კანონებად აქციოს. Რეკომენდაციების შესრულების პროცესში მთავარ გამოწვევად კვლავ პარალელური შეხვედრების ფორმატები რჩება. Ekneba tu ara mkhardaçera CESCO-s tamjdomareobis kandidatebs, romelta shoris prezidentma mokmedi tamjdomare ar daasakhela. Argumentebi dges gantskhadebashi chamoaqaliba, rats martveli gundistvis arasakmarisi aghmochnda. Urchies rom opozitsiis kritikis ar sheeshindes. Kritika ki prezidentma opozitsiis mkhridanats daimsakhura. Levan Morchiashvilis reportaji. Radom ver mokhda mokmedi khamzvaneli tsentraluri saarchevno komisiis tamjdomareobis tsardgenil kandidatebs shoris. Sakartvelos prezidenti gadatsqotilebas ganmartavs. Salome Zurabishvilis argumenti asetia. Mudmivad erti da igive kandidatebis tsardgena da mati mkholot 6 tvis vadit archeva CESCO-s institutis gadzlierebas khels ar utsqobs. Gushin gaketebuli politikuri ganzkhadebebis gamo prezidentma khelisuflebastan ertad amjerat opozitsiats gaakritika. Კანდიდატურების წარდგენასთან დაკავშირებით, როგორც უმრავლესობის, ასევე ოპოზიციის მხრიდან გაკეთებული კომენტარები და ყოველად უსაფუძვლო დასკვნები. Სხვა არაფერია თუ არა საზოგადოების შეცდომაში შეყვანისა და პოლიტიკური პოლარიზების მეტად გაღრმავების მცდელობა. პრეზიდენტმა გიორგი კალანდარიშვილის კანდიდატურა ორჯერ უკვე წარუდგინა პარლამენტს CESCO-ს თავმჯდომარის თანამდებობაზე ასარჩევად. Თუმცა მისმა კანდიდატურამ ორჯერვე ვერ მოიპოვა საჭირო ხმების რაოდენობა, შედეგად ორჯერვე მხოლოდ 6 თვის ვადით იქნა არჩეული. Ekneba tu ara mkhardaçera CESCO-s tamjdomareobis romelime tsardgenel kandidats amaze opozitsiashi jer dazustebit arsaubroben. Tumtsa rogorc tavadvi ambaben, orive madganis mimart skeptikurad arien ganzqobili. Khelisuflebis im oponentebma, romlebmats prezidentis kritika daimsakhures, Salome Zurabishvilis akhseneben, rom is sakartvelos prezidentia da shesabamisad misi qvela gadatsqotileba politikuria. Qvela misi gadatsqotileba politikuria da kha tumas unda rom ara politikur gadatsqotilebs igebs es daanakhos sazogado ეს კიდევ უფრო მძიმე შემთხვევაა, იმიტომ რომ პრეზიდენტი არაპოლიტიკურ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს. მისი განმარტებითაც კი რომ ვერ მოაგროვა ის სათანადო ხმები ორჯერ. Ამასაც ხო პოლიტიკური სარჩული აქვს, რატო ვერ მოაგროვა, იმიტომ რომ ის პოლიტიკურად არ იყო მისაღები. მოცემულობაში, როდესაც ჩვენ არ გვაქვს დამოუკიდებელი ინსტიტუტი და არც იმის მოლოდინი გვაქვს, რომ ამ ინსტიტუტმა ქართული ოსნების პირობებში შეიძლება დამოუკიდებლობის რაიმე ხარისხი მოიპოვოს, რა თქმა უნდა, კანდიდატურებთან მიმართებაში სკეპტიკურად ვიქნებოდი მე პირადად. Მთავარი არის ის, რომ ჩვენ შევასრულოთ ის მოთხოვნები, რაც არის დაყენებული ქვეყნის წინაშე, ინსტიტუტი გვჭირდება ჩვენ ძლიერი და დამოუკიდებელი. Კანდიდატურის იგივე არ იყო ფართო კონსენსუსი, რაც აუცილებელია CESCO-ს თავმჯდომარის ხანგრძლივადიანი არჩევისათვის და მან მიიღო ეს გადაწყვეტილება სწორედ იმისათვის, რომ ახალი პროცესი დაიწყოს, რომელმაც ხელი უნდა შეუწყოს კონსენსუსის მიღწევას. თუმცა გვეცის, რომ ქართული ოცნება არ არის ის ძალა, რომელიც კონსენსუსს ეძებს ოპოზიციასთან. Მმართველი გუნდი კი პრეზიდენტს ურჩევს მომავალში ოპოზიციის კრიტიკის შიშით არ იმოქმედოს. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები სალომე ზურაბიშვილს ამ გადაწყვეტილების არგუმენტაციასაც უწუნებენ და ამბობენ, რომ ქვეყნის უმაღლესმა მთავარ სარდალმა საკუთარი არჩევანი ნათლად ვერ დაასაბუთა. განცხადებამ, რომელიც ამის ასახსნელად
prezident ma gamuatskhana samuatskhada samtsukharot absoluturat aravitari natelis shemtani ar ikneba amitarebashi imetom rom absoluturat aralogikuria da aradamajerebeli argumentat imis moqvana rom raki orjer vera ircha ase vtkat kvalifitsiuri umravlesobit akidan gamomdinare sva gaqsqotleba upro stori ikneba bitumetes rom arsa ubrobs prezidenti imastan dakavshirebit rom kalendarishulze uketesebi arian kandidatebi romelis tsarmodgenelni arian kamodis rom vit tsarmoadgina kandidatura imas umravlesoba munda dauchiros khali valdebuleba gaachnia aseti cum холод имаса აქ მნიშვნელობა რა ესიამონება რადიკალურ ოპოზიციას აი ამ შეკითხვას მე მგონი რომ ვერ პასუხობს ის გამარტება რომელიც პრეზიდენტმა გააკეთა ცესკოს თავმჯდომარის პოსტზე დასანიშნად პრეზიდენტმა თამარ ალფაიძისა და რევა ზეგაძის კანდიდატურები შეარჩია. ვინ გახდება ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე, ამას პარლამენტი გადაწყვეტს, თუმცა არის შანსი, კანდიდატებმა დეპუტატების შესაბამისი ხმების რაოდენობა ვერ მოაგროვონ და პროცესი თავიდან ჩატარდეს. ქრონიკა 20-ზე ამით დასრულდა. Მადლობა ყურადღებისთვის. Მე სექტემბრამდე გემშვიდობებით ნახვამდის.